ცუდად რა გამოვიდა, რა არის პრობლემა? გამოვიდა ის ცუდად, რომ აქა არის გაწელილი, დამჯდარი, აქ გაბერილი და ესე მიდის სულ ბოლნებში. არ არის სწორედ გაკეთებული, დაჟე ზაზორიც არ აქვს და იმ დონეზე, რომ კარები ზემოთ არის, კრილო შიგნით არის. იმიტომ ჩვენ ეხლა უნდა ავიღოთ და ახლიდან ავადგინოთ სხვისი გასწორებული იმდენად ძნელადაა ასადგენი ახლიდან, რომ ეს არ ყოფილიყო გაკეთებული, უფრო იაფად მორჩებოდა პატრონი. ეხლა მინუჟინი მოიტან და უფრო ძვირად უჯდება და რო გასწორდეს, თუ ყველაფერი იდეალურად გამოვიდეს ეს ჯიელი რა. იმიტომაც უნდა ეხლა ეს ამას რო ბევრი შპაკლი გადაუსვა ჩვენ, ძალიან ბევრი შპაკლს წაიღებს, გასკდება და შპაკლის გარდა გასკდება 100%-იანად გასკდება, იმიტომ რომ გაბერილზე შპაკლი ვეღარ წაუსვებ, რომელიც არის გაბერილი იქაც წაუსვა და მოიყვანო ადგილზე, არ გამოვა არაფერი. ტყუილი გაკეთებულია, ტყუილი დროს დახარჯვა და ფულის. ეხლა ეს უნდა გავასწოროთ სულ ყველაფერი, რომ მაგის მიხედვით უკვე ნორმალურად შეიღებოს მანქანა და ბევრი შპაკლი არ წავიდეს.